გამარჯობათ ჩემო ძვირფასებო. იმედია კარგად ისმის ხმა. მომწერეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ ზოგჯერ მწერენ, რომ არ ისმისო ხმაო და ძალიან გამეცდი ამას. მე თვითონ რაღაც არ მიყვარს მაღალი ტემბრით საუბარი, მაგრამ მოკლედ მომწერეთ როგორ ისმის ხმა. დღეს წინა ვიდეოში ვისაუბრე, მაგრამ გავმეორდები, რომ არის სარკისებული ენერგიის დღე. გვაქვს გაორმაგებული ცხრიანი და ცხრიანი ეს არის უკვე შეჯამების ენერგია და ეს ენერგია წესით კარგად თუ მუშაობს, უნდა გაიტანოს ჩვენგან ყველაფერი ის, რაც ჩვენთვის ნეგატიურია, რაც ჩვენგან უნდა წავიდეს, რაც ხელს გვიშლის წარმატებაში და მოიტანოს ყველაფერი, რაც კარგია. მათ შორის ბარაქა, ფული, სიმდიდრე, ჯანმრთელობა, სიყვარული, წარმატება და ასე შემდეგ. მე მინდა შემოგთავაზოთ მაგიური, კეთილად მაგიური ამულეტები ბარაქისათვის. პირველ რიგში მინდა ეს გაჩვენოთ. ეს არის ნამდვილი მინერალი, სხვადასხვა მინერალები აქვს, აი, ნახეთ, გველის წელი, სიბრძნე და ცოცხი. ეს მოგიტანთ. ჯერ ესეთი ზუსტად იმას გააკეთებს, რომ გაიტანს თქვენგან ყველაფერ ნეგატივს, რაც არის თქვენს ცხოვრებაში, უსიამოვნებები, კონფლიქტები, ხომ, უჩინარად რო არის ადამიანი და ვერ ამჩნევენ, ჯანმრთელობის პრობლემები, დაავადებები, სიღარიბე, სიდუხჭირე, ნერვიულობა, ყველაფერი ნეგატივი და შემოიტანს პირველ რიგში ბარაქას და ყველაფერ იმ სასურველს, რაც თქვენ გინდათ. ცხადია, კიდევ ერთხელ ვიტყვი და სულ ვამბობ ამას, გააქტიურდება აუცილებლად რეიქის სასწაულმოქმედი ენერგიით. აუცილებლად დაიმუხტება ამით იმის სახელზე, ვისთვისაც იქნება შექმნილი. ეს შემოკარგებო საკმაოდ ესეთი ნივთია, ძალიან ძლიერი და მხოლოდ წინასწარ შეკვეთით, ესე არ იქნება. შემდეგი, რაც მე უკვე გაჩვენეთ, ეს არის აი ესეთი ჯადოსნური ჩანთაკონვერტი, რაც მართლა აი არ ვიცი, მე თავიდან ასე ძალიანაც არ მეგონა თუ იმუშავებდა. ეს არის ის, რასაც შიგნით ჩადებ, მოიზიდავს და მოიზიდავს. შეზღუდული რაოდენობით ამაქვს და მომწერეთ, ვისაც გინდათ, რომ მალე მიიღოთ, თორე მერე ლოდინი მოგიწევთ. ხელზე მიკეთია იღბლის ბეჭედი, არაჩვეულებრივია, იზიდავს იღბალს და წარმატებას და ასევე ინდივიდუალურად აი ესეთ ლამაზ ფერად ჩანთებში მზადდება კიდე ბარაქის ამულეტი, რომელიც ესე უნდა დაკიდოთ სახლში თუ თქვენ სამსახურში, ოფისში, მაღაზიაში, სადაც გინდათ. ამის თაობაზე ვისაც რა გვსურთ, შეგეძლიათ შემეხმიანოთ, ჩემი ნომერი არის 591 233 507. უბრალოდ გაითვალისწინეთ, თუ ეს მაგიური უძვირფასესი ცოცხი გინდათ, წინასწარ უნდა დამიკვეთოთ აუცილებლად, იმიტომ რომ იმდენად იშვიათი და ძვირფასი რამ არის, რომ ესე უცებ ვერ მოგაწვდით. უნდა დავუკვეთო ამის დამზადება და ცხადია უნდა გააქტიურდეს თქვენზე. არ ვიცი კამერაში ჩანს თუ არა, როგორი ბზინვარება აქვს ქვას. ეს პირადად ეხლა ჩემთვის არის, ჩემთვის მთის ბროლი ძალიან კარგად მუშაობს და მწვანე ავანტიურინი, ძალიან მჭიდრო კავშირი მაქვს ენერგეტიკულად ამ მინერალებთან და შევარჩიე. ამიტომ ვამბობ, უნდა შეირჩეს ადამიანისთვის სწორად, რომელი მინერალი სჭირდება და ისე დამზადდეს ეს ამულეტი. აი ესეთი სიახლე მაქვს თქვენთვის, დღევანდელი დღე გამოიყენეთ ამისთვის, რომ სამყარომ გაიგოს, რომ თქვენ გვსურთ და თქვენ უნდა მიიზიდოთ ბარაქა და კეთილდღეობა. ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა. აუცილებლად გამოიწერეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, იმიტომ რომ დღეს აუცილებლად ჩავწერ წმენდის რიტუალს. ეს იქნება ძალიან დიდი, ძლიერი რიტუალი, იმიტომ რომ დღეს ძალიან კარგია ამ რიტუალის გაკეთება, ყოველას არა აქვს საშუალება, რომ შეუკვეთოს ფასიანად ეს რიტუალი, ამიტომ ჩემი მაყურებლისთვის მე ვაკეთებ ამას და რო არ გამოგრჩეთ ეს სიახლე, გააქტიურეთ, ამიტომ ვამბობ ზარის ღილაკი. გისურვებთ წარმატებას, ბარაქას, სიყვარულს, გამარჯვებას და შემდეგ ვიდეომდე დაგემშვიდობებით თქვენი ნათია შაი.